დღესვე საკონსტიტუციო სასამართლოში მოქალაქე იმედა ხახუტაიშვილი საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ საქმის არსებითი განხილვა გაიმართა. მოსარჩელე მხარეს სისხლის სამართლის კოდექსის 53 მუხლის იმ ნაწილის არაკონსტიტუციურ ცნობას ითხოვს, რომელიც მოსამართლეს უფლებას აძლევს პირისთვის საქმიანობის უფლების ჩამორთმევა დამატებით სასჯელად დანიშნოს. იმედა ხახუტაიშვილის წარმომადგენელი ამბობს, რომ სისხლის სამართლის კოდექსით აღნიშნული სასჯელი გაწერილი არ არის. მოსარჩელე მხარე მიიჩნევს, რომ სადავო რეგულირებას ღუდავს შრომის თავისუფლებას, ვინაიდან სასამართლოს ანიჭებს უფლებას ჩადენილი დანაშაულისთვის საკუთარი ინიციატივით პირ საქმიანობის უფლება ჩამოართვას. საქმე სასამართლოს პირველი კოლეგია განიხილავს. ნორმის შემოქმედი არის პარლამენტი და პარლამენტმა უნდა დაადგინოს კანონი და შემდეგ მათელიგი პროცედურები უნდა გაიაროს. ამ შემთხვევაში გამოდის, რომ მოსამართლე თავის ინიციატივით ესე გაარსებოს სანქციაზე ეს სასჯელის ეს სახე და თავის ინიციატივით ესე იგი უწესებს ამ სასჯელს. ესე იგი გამოდის, რომ არა ნორმას უფარდებს, არამედ შემოქმედია ნორმის. და ამ შემთხვევაში ეს კი ერღოა, რა თქმა უნდა, კონსტიტუციური წინააღმდეგობა კონსტიტუციას ჯერ ერთი და მეორეც კიდე იმ შემთხვევაშიც კი წარმოიდგინეთ ერთი წუთი, რომ ესე იგი დაუწესა სასჯელი. და შემდეგ ეს საჭირო ეგრევე შეუფარდა. თავისაგანს წარმოადგენს სისხლის სამართლის კოდექსის ზოგადი ნაწილით დადგენილი წესი, რომელიც სისხლის სამართლის საქმის განხილულ მოსამართლეს ანიჭებს უფლებამოსილებას დამატებითი სასჯელის სახით გამოიყენოს საქმიანობის უფლების ჩამორთმევა იმ შემთხვევაში, როდესაც სისხლის სამართლის კოდექსის შესაბამისი დანაშაულის მუხლით იგი პირდაპირ სასჯელად არ არის გათვალისწინებული. მოსარჩელის არგუმენტაციით აღნიშნული რეგულაცია ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციით გარანტირებულ შრომის თავისუფლებას.